ბიონი ემელიო და არ ვარ. ეს ყველა ბიონში კი გაძავს ხალხ შე? დახარ გავა 3 წელი აღარ გაძავს იმის მე რას ჯარიმებს ვეღარიფდი. ჩემ თავთან ძალიან გაბიტყდა. ჩვენს წრეში მოვიწვიეთ BMW-ს 6 მძღოლი. გამარჯობა, მე ვარ ნინო. ლევანი. მარი. მე ვარ ანანა. ქრისტესია. ზეზვა. BMW-ს მძღოლი. BMW-ს მძღოლი. BMW-ს ფანი. BMW-ს მძღოლი. და მყავს 325-ე 93 BMW. BMW-ს მძღოლი, BMW-შნიკი. ერთ-ერთი მათგანი კი Mercedes-ის მძღოლია. თუ BMW-ს მძღოლები მატყუარას იპოვიან, მაშინ საპრიზო ფონდს ისინი გაიყობენ. მაგრამ თუ მატყუარა თამაშის ბოლომდე გაძლებს, ყველაფერი მას დარჩება. ვინ აღმოჩნდება ოფსაიდში? მე ვარ ლევანი, მანქანას მართავ უკვე 12 წელია. პირველი ჩემი მანქანა იყო 13 წლის ასაკში 30 ვიყიდე. კარგი ბავშვი ვიყავი. 18 წლის ვიყავი, როდესაც პირველი მანქანისთვის ფულს ვაკროვებდი. E16 იყო ეს მანქანა და მარტო იმიტომ რომ თავიდან იყო ის რომ ფიქრობდი რომ ყველაზე კარგად მოერგებოდა იმას რომ მინდოდა რომ ყოფილიყო მე ბონელი. რეალურად ვარ, როგორ ყოფილი, ანუ ეხა აღარ ვიღებ მონაწილეობას. მე ვარ მარი, 2016 წელი და მართავ მანქანას. მყავდა 3 მესამე სერიის BMW, ეხა მყავს 92. მე 10 წელია ვრაც მართავ მანქანას. ემელი ვიყიდე, რომელიც მირჩეს რომ საუკეთესო იყო. რატო დავერკვი ეს ჩემი ბავშვობის ოცნება არ ვიცი. ჩამომივიდა, რომელიც სამ დღეში გავყიდე. დაიწყო ემელზე საუბარი და ოქროსფერს და ვერცხლისფერს და სამ დღეში რომ გაყიდა. პირდაპირ დაიწყო თავი და Mercedes-ნიკია რა. იმის მერე მივხვდი რომ აღარასდროს უნდა მეტი. კარგია, იმიტომ რომ ზოგადად ვთვლი რომ ემელის არც ერთ მომღომატარება არ არის, სულ მართლა. მე მგონია რომ არც ელესის მწერც ერთ. ცელესის ნუ არ ვიცი. თქვა რომ ემელის მძღოლი რაღაცა ვერ დადის კარგად და უსი კითხვა ცელესის მძღოლებიც კარგად დადიან მეთქი? მაგაზე ისეთი რეაქცია ქონდა რომ მეგონა რომ ანანო იყო. მანქანას ვატარებ 6 წელია და რაც დავჭექი აი 50 ლარი რო გადავიხადე რუსთავში და იმ დღეს ვერ ვავიღე. მართლა სწორება იმის მერე მარტო BMW-ზე ვარ. მოტორო გავყიდე. პირველი მანქანა ვიყიდე Z3. ანუ ამ Z3-ის მერე შევყევი და დავწერიანდი ამ კლუბში. ზოგადად, ანუ BMW-ში ნაკებებიც ვარ, თავად ყველას ხავზე გვიწვევია სტერეოტიპები რა, ამდაც იმიტომ რომ ბოლო BMW-ზე ვარ, პატრული რო გაჩერებს და გამოწევს, აი ნასვამი ხარ, რა ხარ ასე. BMW-ზე რა დოზი ხარ, ეს გოგო. ხო, ანუ აი არ შეიძლება ხო. მედია თქვენს აპარატები. ჩავი. ჩემი ჩავი. ჩავი BMW, აი ბავშვობაში რას მეხონდა ეგ? ჩავი BMW. გონია რომ ადამიანებს უნდა კონდეთ გამოხატვის საშუალება. რეალურად ეს თამაში არის იმაზე დამოკიდებული, რომ ჯერ ახსნარის გულისთვის გონია ეს ადამიანი და მერე ვიღაც ან წამოიყვანო შენ მხარეს, ან არ წამოიყვანო. მე მგონი ემელიო ყადა არ უნდა. თუ ფიქრობთ რომ მატყუარა ჯერ კიდევ თქვენ შორისა და თამაშის გაგრძელება გსურთ, გთხოვთ აწიოთ ხელი. თქვენს გყავთ გაკეთებული თქვენი მანქანა? საბროს ჩემის, იმიტომ რომ საბურავი არის ჩემი სუსტი წერტილი. წინა დღეს ვსაუბრობდით, იმიტომ რომ 18 ენ დისკები მაგალითია და ეს რომ მეთან შევწოვა. განსაკუთრებით ჩემი თუ აკეთებ ჩემ მანქანას, ძალიან მიყვარს, შესაძაც რაღაცას შევაკეთებ გაუძლიერებ. თუ ხონდება სულ ჩემი თუ აკეთებ აი ყოველთვის. მე დავდივარ. კაი მანქანები ყოლიათ. ახო, ანუ მე ვარ ჩემი, კიდულობ მე ვაყენებ და თუ არ ვაყენებ და თავზე ვადგავარ. თქვენს ყველა ბიმეში კი გაზავს ქალაქში? მე აღარ, იმიტომ რომ დაახლოებით თავად 3 წელი აღარ გაძავს იმის მე რას ჯარიმებს აღარ მიხდი. ანუ მაგის მერე აღარ ვაზრი აღარ. ხო, ყველაზე მეტად ალბათ იმას ვაფასებ BMW-ში. ესე ვიტყვი რომ ანუ მძღოლზე არის ძალიან მორგებული და არა ვთქვათ მგზავრზე. Mercedes-ი არის მგონი ყველასთვის მძღოლის გარდა. ჩვენ ზიხი მაგალითად. ძველ Mercedes-ებში ჩარჯდები და ის ვერძეროგიზის ის ტიპის ატარებს. რავი, რასაც შეუძლია აღაროს. გაფუჭებულიც რომ ყავდეს მანქანა, რო ვიცი რა გაფუჭებული, ისე დამყავს, არ გაფუჭდება. არ გამაჩერებს რა გზაში რა, ანუ ინტერნეტ შესაძლებლობები მაქვს და ძალიან კომფორტულია. რამდენ ხანი ვზივარო? 6 წელი. 6 წელი რაღაცა არ მომგებია. ეს ძალიან ცოტა დრო არის, მაგრამ მამაში მე არა ცოტა დრო არა, 6 წელი გავხდი მრბოლელი ან მანქანის მექანიკის ხედვით და მამაში არის BMW-ში და 6 წელი რაღაც ოფიციალურად ვატარებ, მაგრამ მე კამერების მიერ ვიყო რამდენ ხანი ვატარებ. ეს ყველაზე კომფორტული რაღაც BMW-შია, ნებისმიერის მანეჯდები რა.
ყველაფერი გიხდება. მაგრამ მესედესი ზღოლში მაინც შეზღუდული ხარ. რაღაცა ის უნდა გეცვას მაინც გონია რომ რაღაცა ცოტა სულთა. ჩემი აზრით დამასახელეს უმიზეზოდ. ამ რაუნდში ორმა მონაწილემ თანაბარი რაოდენობის ხმა დააგროვა. შესაბამისად, ახლა თქვენ მოგიწევთ ხმა მისცეთ მხოლოდ ამ ორი ადამიანიდან ერთ-ერთს. თუ ფიქრობთ, რომ მატყუარა ჯერ კიდევ თქვენ შორისაა და თამაშის გაგრძელება გსურთ, გთხოვთ აწიოთ ხელი. რომ გონია არ ვიცი. მე ვიყიდე სიკითხვა. ვინ თუ გიტარებიეთ მერსედესზე? ერთზე დავაკონკრეტოთ რომელი რა? ჩემი სტრატეგია არის რომ დავსრათ შეიძლება მეტი კითხვა. იქნებოდა გამოვტეხო ვინმე რამეში, პატარა დეტალში და ნახოთ. როგორ გრძელდება. ჩემთვის უნდა და რა იყიდათ, იმიტომ რომ მომე ჩემს ძალიან ნიშნია რეალურად ამ იმის რა ქვია. BMW-ს აგდებს. ძალიან, ხო, იმიტომ რომ იქნებს და ასე შემდეგ რა. მაგიტო აუდი ასევე ჩემი საყვარელი მანქანა ერთ-ერთი, იმიტომ რომ ყავდა დაახლოებით 3 წელი. და ტუფაქს რომელი უყვარდა? ტუფაქს აა არ ვიცი. ალბათ დოჯი ან ამერიკული კადილაკი. ხო არა, მე შედა სერვის ბემე ყავდა. ტუფაქი გაჟღერდა, მეთქი ტუფაქი გაჟღერდა, ტუფაქი საყვარელი მანქანა, მეთქი ან რაღაცა რასთან ასოცირდება თქო და დოჯიო, ანუ ი რაღაცა ამერიკული რაღაც, მაგრამ ნუ მან და ალბათ აი ყველაზე ხა გვერდზე რომ გავიხედე, ყველაზე აი სემსოტი ესეთი რაღაცები მოდიოდა და მე მაინტერესებს ხომართვა, რადგან ქალებში არის რომ როგორი მძღოლი არ უნდა ყავდეს BMW-ს. ნეროზიანი აქ ჩემი აზრით. აუ არა, მაგას არა, მე მგონია ყველას ნერვოზი გვექნება და ხონდაული ვარ. აი მე უფრო აი პრიუსის ცხოვრები ვარ, მე სამე ზოლში რომ დადიან და ნელა რომ დადიან და თან ანუ აი რაღაცნაირად ხელს რო უშლიან მანევრირებაში, ნელა რომ გადადიან ზოლიდან ზოლზე. ვიზუალი აქ თავისი ფიქს, ბევრს ცხოვს. რა თქმა უნდა აქვს ხაი. ანუ ჩემთვის მაგალითად სულთან სტერეოტიპულია რა. ან შავებში ჩაცმული. აუცილებლად, საათი აუცილებლად. რა თარგაცია. ეს ისე მაისურ მიყვანს ძალიან და იმიტომ. შარვალი ხომაცი შავი. და თან ზოლიცაა. და რაღაცა ეჭვებს აღძრავს ჩემში ანანო, იმიტომ რომ თან ახსენებს რომ რბოლელი იყო, მანქანებში მაგრად ერწევა, რაღაცა ის აუდიც ყავდა, BMW-საც გაასწრო და Mercedes-საც მაგ აუდით. და ნუ რატომღაც რაღაცა იგრძნობოდა ენერგიები ანანოსგან. მგონია რომ მხოლოდ BMW-თი არ დადიოდა. რატომღაც ეგეს ამბობს. არა, ანუ საყვარელ მანქანად შესაბამისად BMW ვერ იქცეოდა თუ რაღაცა სხვა რაღაცა. ალიცეის კი გაკეთება ვისწავლე, ზეთში ტირდება ხმერა. მაგიტო უბრალოდ რა და თან ძალიან ისეთი კომპეტენტური ხარ ბევრ ამაში და შეიძლება მაგან ბავში გვაჯობო ჩვენ უბრალოდ BMW-ში. გამიჩნდა ეჭვი რომ ნინო არისო მთლად BMW-ს ფანი ესე რომ ვთქვა. რამოდენიმე შეკითხვაზე თითქოს შებოჭილი იყო, თითქოს დაიბნა. ლაპარაკშიც რაღაც იმდენი ის ვერ შევატყვე, ანუ ცოდნის ყოველდღიურობის გამოხატულება ვერ შევატყვე და BMW-სთან ურთიერთკავშირი, ვიდრე სხვა მონაწილეები. შინაგანი ხო გარნახობს რომ არა BMW-ს ცოლის ტიპაჟია. რამოდენიმე კითხვაც ჩავაგდე პროპელერთან დაკავშირებით, BMW-ს ლოგოსთან დაკავშირებით. ტუფაკის სიმსოთთან დაკავშირებით და რაღაცა თავი შეიკავა. არა, ნინოს პასუხი არ გაუწია. ანუ მე ფაქტი ვიცოდი, ბოლოდ ქრისტეს საუბრობდა და აღარ ჩავეჭერი საუბარში და თან პლუს ამას ბევრი ფაქტი კი ბატონო შეიძლება ადამიანმა არ იცოდეს, მაგრამ მე გარგამორიცხავს სეპარუსს, ანუ BMW-ს ლოგოს დიზაინი. პროპელერის ამბავში და ჩიტრინავის რატო? იმიტომ რომ პირველად ეხა ვარ, მე რატომ ის მეკითხა სხვას ბევრია. არა, ზოგადად ცოტა. აა, იმიტომ რომ თავიდან მეორე სოფლიო მის მერე რო დაიწყეს აა, ძრავები შექმნა, თვითნავები ზე დაშვდა. სოფლიოში და დაიწყეს. ხო. აა, მე ვიცი რომ მე თვითნავი ქონდა გასაკეთებელი და მაგრამ შეიძლება აკეთო თვითონ. ძრავებს აკეთებ. ის.
რადგან ხმის მიცემით შედეგს ვერ ვიღებთ, მაშინ შემთხვევითობის პრინციპით გადაწყდება, თუ ვინ დატოვებს თამაშს. თუ ფიქრობთ, რომ მატყუარა ჯერ კიდევ თქვენ შორისაა და თამაშის გაგრძელება გსურთ, გთხოვთ აწიოთ ხელი. მე თამაშს გაგრძელება უფრო მინდა და ვიდრე ის, რომ მგონია, რომ გავაკეთეთ ვერცხლის წონა. არა, მე არა ვარ დარწმუნებული, მგონია, რომ გავაკეთეთ. მე მაინტერესებს უფრო ბოდიში თვარს ნომრები ხა რა გაგიტანეთ ფერას. მე ვნახოთ სულად არ თქვათ ანუ ისე რა. ბრმმ, იმიტომ რომ ძრავს რო ქაქა ბრმმ, მაგ და მაგ მეკანია იქ. მე ფსიკ. ფსიკს გამოსცემს? არა, ფსიკაც. ოკეი. მე ირთენა მაქვს ჩემი და ჩემი დაძმის ინიციალები. ანუ პალავერიჯი მანქანის მოყვარული მე გამოვდივარ, ხო? კიდე ერთი ვარიანტი მაქვს. ჩემელია რომ დაგიწესოთ რომ მანქანის მოყვარული ვარ. ზოგადად ისე community-ში BMW-შნიკების community-ში თუ მეხვედრო ხარ და თუ ატოპობ რომ ერთნაირი ტიპაჟები არიან ან არ არიან. Ну გაჩნი რა, ალბათ რომელი წლის, რომელი კლასის, რამდენი წლის არიან, მგონია რომ ადამიანზე უფრო არ დამოკიდებული, ადამიანის ასაკზე. ხო მე 17-ის რომ ვიყავ, ვიღაც თვალებს დავთხრები ბატონო. და ისა ხო შევიქარ. ბოლოს მარეს მივეცი ხმა, იმიტომ რომ არის ძალიან მაწვეობა მე და ვიფიქრე რომ იქნება არანო მაინც გადაიფიქროს თქო და თავის გადარჩენის ბიზნესით მარი დავასახელე. თუ შუქი გამწონდება, ეს ნიშნავს რომ თქვენ უკვე გააგდეთ მატყუარა და თამაში გაიმარჯვეთ. მაგრამ თუ შუქი გაწითლდება, ეს ნიშნავს რომ მატყუარა ჯერ კიდევ თქვენ შორის არის და მან მოიგო. მე რო გავარდი, მანდ მიხვდი რომ დაგებული იყო თამაში რა. მერსედესის მძღოლს ვთხოვთ, ერთი ნაბიჯი წინ გადმოდგას. მერსედესის მძღოლი ვარ. ჩემი ნამდვილი ისტორია მართლა ისე არის, რა 26-ის ვაგროვებდი ფულს უბრალოდ. არ მაყიდინეს იმიტომ რომ არ არის ანუ რეალურად უსაფრთხო ბანკანაც რადგან არის და მაგრამ მართლა რო ძალიან გამართლაზე ჩიტირდა ისწავლე პოლიციისკის გაკეთება. ან დღემდე და დიდპატერსთან და მართლა მითხრა რომ ემოთხე ვიყიდო, ძალიან მინდა დავუსვათ ვიყიდი. დარწმუნებული ვიყავი რომ ანანო იყო, დაახლოებით მე-13 ტურიდან თუ სწორად მახსოვს ანანოს ვაძლევდი უკვე ხმას, უბრალოდ მარის კისერზე არის ეს ვარცხი, იმიტომ რომ მერეც როცა გაირკვა უკვე რომ ანანო იყო მესედესის ფანი, მერეც კიდე აპრავებდა იმას რომ აი აურა გულში უყვარს, უყვარს BMW უყვარს და არა და თითქმის ყველაფერი თქვა. მე მეგონა ისე BMW-შნიკი იყო, ანუ ისე ბაზარი და არა BMW მოსვლას, მაგრამ მერსედესის ფანი. იმიტომ რომ ძალიან მაგარი. ჩემ თავთან ძალიან გამიტყდა. Ну მარის ბრალი არის. ანუ ჩემი გავარდნა ეგრე არ წენია, როგორც შე რო ეგ ვერ მიხო. აი ძალიან მარტივი ყველა უნდა გვერდზე გადავიყურე. შეხედე რა აცვია რითია მოსული. ხო რა. უეჭველი თემა საქართველოსთან გამოვიდა გადაიქა ჩაიწო გამოვიდა. საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა რომ მარი დიდი როლი ითამაშა ჩემს გამარჯვებაში და ალბათ რო არ ყოფილიყო მარი ვერ გამიმარჯვებდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიტევდა თავიდანვე და ძალიან ბევრს უნდა და ვთქვა რომ თავიდანვე გავარდნილიყავი ანუ.